გამარჯობა, მე ვარ ლალა ფაღა, ვაჭარის ტელევიზიის ეთერი, თქვენ უყურებთ გადაცემას, მე ვარ ფერმერი. დღეს საქართველოს აგროსექტორის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დარგი მეცხოველეობა. ალბათ არავის გაუკვირდება თუ ვიტყვი, რომ ეს მიმართულება რამდენადაც საინტერესო და სასაცოცხლო მნიშვნელოვანია, იმდენივე პრობლემისა და რისკის წინაშე დგას. განსაკუთრებით მინდა აღნიშნო რძის სექტორი. ბოლო პერიოდში შექმნილმა გლობალურმა ვითარებამ, ფასების ცვლილებამ და სხვადასხვა რიგმა საკითხმა საქართველოში გამოიწვია არაერთი მსხვილი ფერმის დახურვა. თუმცა დარგის გულშემატკივრებისთვის კარგი ამბით ვართ დღეს. ახლა ჩემ შემოქმედებით ჯგუფთან ერთად ვიმყოფები დედოფლისწყაროს მუნიციპალიტეტში. აქ სულ რამდენიმე კვირა, რაც გაიხსნა მესაქონლეობის ფერმა, სადაც ჰოლშტეინები ბინადრობენ და შეგვიძლია უკვე იქით გადავინაცვლოთ. სტანდარტები და რით განსხვავდება იმ ძველი ფერმისგან, რომელსაც ცოტათ მოშორებით ხედავთ და ახლა ის უკვე სხვა ფუნქციას ითავსებს, აი ეს თანამედროვე აღჭურვილი ფერმა. კი ბატონო, სულ რამოდენიმე კვირა არის, რაც ზარზეიმით გაიხსნა. ჩემი მეურნეობა დაკომპლექტებულია მთლიანად შავჭრელი ჰოლშტეინით. არსებული სადგომი, რა თქმა უნდა, უწინდელი სადგომისგან განსხვავებული არის, ანუ თვითონ ეს სადგომი მოიცავს ისეთი ტიპის შენახვას, როგორსაც ხედავთ, ანუ საქონელი მოძრაობს, არ არის დაბმული, ნებაზე მიდიან საკვებთან, წყალთან, შემდეგ თავიან მოსასვენებელ ადგილზე თვითონ თავის ფეხით მიდიან. ძველ ფერმაში მსგავსი კომფორტი საქონელს არ ქონდა. მთელი წლის განმავლობაში, ანუ ლაქტაციის პერიოდის განმავლობაში, სულ დაბმულები იყვნენ და მობილური აპარატებით ხდებოდა იქ მათი წვლა. აქ უკვე არის თანამედროვე ტიპის საწველი დარბაზი, დელავალი საწველი დარბაზი გვაქვს. რომელსაც აუცილებლად ნახავთ შემდეგ. კი ბატონო, წვლის პროცესს ნახავთ და გვაქვს ასევე ნახირის მართვის პროგრამა. ხედავთ ძროხებზე აგერ არის და საყურენიშნის გარდა კიდევ ხედავთ საყელოს, სადაც აქვს ძროხას დაკიდებული ჩიპი და ამ ჩიპის ქვეშ არის შეყვანილი თითოეული ინდივიდის მონაცემი. რის სახელები არ აქვს, თავისი ისტორია, თავის ისტორია აქვს, როგორც ჯანმრთელობის, ასევე რეპროდუქციული მდგომარეობაც აქედან ხდება, განაყოფიერება, სინქრონიზაცია, ეხოსკოპიის შეზე გატარება, შემოწმება, ანუ მთლიანი ბაზა თუ კი რამე ერთ სულზე არის, ამ ჩიპის მიხედვით პროგრამა გვაძლევს ცნობას დღეს, რომელს მონიტორ, კი ბატონო. ასევე, როდესაც უკვე დაასრულებს კონკრეტული ინდივიდი 305 დღიან ლაქტაციის ციკლს, შეგვიძლია მთელი ამ 305 დღის განმავლობაში ვიხილოთ, რამდენი ლიტრი რძე მოიწვევა კონკრეტულმა ძროხამ. საშუალოდ გვაქვს დაახლოებით 32 ლიტრამდე ერთ სულზე გათვლით. თუ არ ჩავთვლით კრიტიკულ დღეებს, კრიტიკული დღეები არის სიცხე, ეს არის ივნისიდან აგვისტოს ბოლომდე თვეები, რომლები, ანუ ცირდება პროდუქტიულობა, იქიდან გამომდინარე სადღაც 4 ლიტრით. ჩამოდის ასე 28 ლიტრის ფარგლებში. ეს იქიდან გამომდინარე, რომ ცხელა, დისკომფორტს როგორც ადამიანები განიცდიან, ისე საქონელიც და შესაბამისად სიცხის დროს საკვებს ვერ ჭამენ, იმდენს რამდენიც უნდა ჭამონ დღიური გათვლილი უფარაც არის და შედარებით ნაკლები რძე გვაქვს ამ კრიტიკულ თვეებში, ასე ვთქვათ. რატომ არაკეთებს ყველა არჩევანს, აი თუ მაღალ პროდუქტიულია, კარგად იწველება? რთულად მოსავლელია, რთულად მოვლაში რა იგულისხმება.
Anu ვერ გაუშვებთ მინდორში საძოვარზე. Თუნდაც იმ 32 ლიტრს ნამდვილად ვერ მოიტანს, იმიტომ რომ ჩვენი საძოვრები მწირია, დაჭმუჭნული არის, ასე ვთქვათ, ოღრო-ჩოღრო არის და რაც მეტ სივლის, მეტ ენერგიას დახარჯავს, რაც მეტ ენერგიას დახარჯავს, ნაკლებ რძეს მოიწველება. Ამოცანა ეს არის. Ჩვენ კადრს მიღმოვისაუბრეთ რძის ხარისხზე და ასეთი რამ მითხარი, რომ აი ხარისხი აქ იმალება ხო მთავარი ხარისხი საკვებში. Საკვები არის ერთ-ერთი ყველაზე პრობლემური თემა ამ დარგის და ამდენადვე მნიშვნელოვანიც როგორც აღნიშნეთ. Ჩვენი პარტნიორი კომპანია არის ერთ-ერთი მსხვილი საქართველოს ბაზარზე, რომელსაც მთლიანი ჩვენი წარმოებული ნედლი რძე მიაქვს და გვაქვს ყოველთვის ქების ფურცელი, ასე ვთქვათ, რომ ყოველთვის ვაწარმოოთ პირველი ხარისხის რძეს. Არა მარტო ბაქტერიული დაბინძურებით, არამედ ამ პირველ კლასშიც იგულისხმება ის, რომ გვაქვს ქიმიური შედგენილობაც პროპორციულად დაცული ცხიმისა და ცილის თანაფარდობა ერთმანეთთან, რაც უმნიშვნელოვანესია წარმოებისთვის და რა თქმა უნდა ჩვენთვისაც მნიშვნელოვანია დავიცვათ ეს კოეფიციენტები, რაც მაღალი გვაქვს, ჩვენ შესაბამისად ამაზე ვღებულობთ დამატებით ბონუსებს. Საკვებს თქვენ თვითონვე აწარმოებთ და ამ შემადგენლობას თქვენ აბალანსებთ, ხო? კი, საკვების წარმოება 80%-ს დაახლოებით ჩვენი მეურნეობისთვის ჩვენი წარმოება არის, ძირითადი საკვები ბაზის თავი ყველაზე მასიური საკვები არის სიმინდის სილოსი, რომელსაც რა თქმა უნდა ჩვენ თვითონ ვაწარმოებთ, გვაქვს სარწყავში ნაკვეთი და იქ მოყავს ჩვენი მეურნეობისთვის მთელი წლის მანძილზე, რაც რა რაოდენობის სიმინდის სილოსი გვჭირდება, ამას ჩვენ ვიმარაგებთ. Მარცვლოვანი კულტურებიდან ქერი და ხორბალიც ჩვენი წარმოებაა, ჩვენ მოყვავს ჩვენ მინდორში. Არის რასაც ყიდულობთ, რაც ტკივნეულია, რა თქმა უნდა, ჩვენ ქვეყანას შროტების წარმოების დეფიციტი აქვს, საერთოდ არ არსებობა ფაქტიურად, არის მხოლოდ იმპორტირებული, რაც საბოლოო ჯამში ძალიან გვიძვირებს საკვების და შროტის ფასიც იმატებს წლიდან წლამდე. კი ბატონო. თუ ღირდა ლარი და 65, დღეს ღირს 2.25. თუმცაღა 1-2 კვირის წინ უფრო მეტი იყო და უფრო მაღალი ფასი ჰქონდა, რაც საბოლოო ჯამში რძის თვითღირებულებაზე აისახება და ჩვენთვის ეს სასურველი არ არის და რა თქმა უნდა ხელისშემშლელი ფაქტორიც თავისთავად არის, იმიტომ რომ ფასი გვაქვს 1. სოიო თუ გაგვიძვირდა პირობითად, ჩვენ რძის ფასი რა თქმა უნდა ვერ ვაძვირებთ, იმიტომ რომ ხელშეკრულებით გათვალისწინებული წლიდან წლამდე რაც გვაქვს, იმ ფასს მიუყვებით და მივედინებით ასე იმ ფასთან ერთად. Სწორედ ეს პრობლემები იწვევს. ეს პრობლემები იწვევს იმას, რომ ბევრი მეურნეობა იხურება. კი ბატონო, დაიხურა რამოდენიმე მეურნეობა, რამოდენიმე დიდი მეურნეობა. ამინა ხაზი გაუსვა, რომ არ დახურულა რაღაც ოჯახური და პატარა მეურნეობა. ტკივნეული არის და რა თქმა უნდა ქვეყნისთვის საზიანო არის, იმიტომ რომ ქვეყანაში ნედლი რძის დეფიციტი არის, ეს ცნობილი ფაქტი არის და ეს დღევანდელი ნათქვამი არ არის და როდესაც ერთ-ერთი მსხვილი მეურნეობა, რძის წარმოებელი მეურნეობა დაიხურება, ტკივნეულიც არის. ტკივნეულიც არის და ეს უკვე ხაზს უსვამს, რომ მნიშვნელოვანია უფრო მეტი გაკეთდეს ამ სექტორში, ამ სექტორის განვითარებისთვის და გადაიდგას გრძელვადიანი ნაბიჯები და ჭირდება ამავდროულად გარდა იმ დიდი შეღავათისა და დიდი საქმისა, რასაც ქვია დაბალპროცენტიანი აგროკრედიტი, რითაც ფაქტიურად ჩვენ ყველა ფერმერი ვსარგებლობთ და ეს არის მნიშვნელოვანი შეღავათი და საქმის განვითარებისთვის დიდი ხელშეწყობი ფაქტორი არის. თუმცა
კიდევ გჭირდება ჩვენ ფერმერებს თუნდაც სახელმწიფო მხრიდან თანადგომა, რომ იყოს კონკურენტუნარიანი ბაზარი, რომ არ ვიჩაგრებოდეთ ჩვენ ნედლირძის მწარმოებლები შემოტანილი მდარი ხარისხის რძის პასტასთან და ღვინთან მიმართებაში. უკვე წლებია ამ საქმეში ბოლომდე ხარ ჩართული, მე ვიცი რომ შენს ფერმაში ვეტერინარულ საკითხებსაც უძღვები, როგორც თითოეულ შენს მეგობარს კარგად იცნობ, აკონტროლებ და ფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია შენი მოსაზრებები ახლა იმ ადამიანებისთვის, ვისაც შეუძლია რაღაც შეცვალოს. რას ურჩევდი, რა კონკრეტული ნაბიჯები შეიძლება გადადგას სახელმწიფომ იმისთვის, რომ მერძეულ მიმართულებაში ფერმერებმა ცოტათი ამოისუნთქონ? ჩვენ ზოგადად ფერმერებს რომ განვითარების საშუალება მოგვეცეს და ნედლირძის წარმოება ქვეყანაში გაიზარდოს და ქვეყანა იმპორტზე დამოკიდებული არ იყოს, მნიშვნელოვანია ბაზრის კონტროლი, რძის პროდუქტების ბაზრის კონტროლი. კონკრეტული გამიჯნა უნდა მოხდეს, რომ არის ნედლი ნატურალური რძე და ეს არის ქართული მაწონი და არა ქართული მაწონი დამზადებული მაგალითად ირანული პასტისგან. თუნდაც ეს, ვფიქრობ, ეს არ არის დიდი და რთული გასაკეთება. რატომ არა ირანული პასტით? რატომ არა ირანული პასტით? ჯერ ვთქვათ, იმიტომ რომ მაწონი არის ქართული და უნდა მზადდებოდეს ქართული რძისგან, ანუ საქართველოში ნაწარმოები რძისგან. ირანულ პასტაში, როგორც კვლევა, როგორც ლაბორატორია გვიდასტურებს, მავნე ნივთიერებები არ არსებობს აღნიშნულ რძის პასტაში, მაგრამ არც ცოცხალი, არაფერი არ გვაქვს არსებული. მკვდარი, ანუ ცილა არის მკვდარი და იმისთვის, რომ წარმოებამ შეუშვას წარმოებაში ეს ირანული პასტა, ამისთვის გარკვეული რაოდენობის ნედლი ნატურალური რძე სჭირდება. ანუ ნედლი რძის გარეშე ირანული პასტისგან პროდუქტის მიღება გამორიცხული. ანუ როგორც ხდები, ზურა ხდება მაინც ამ ქართული ნედლირძის გამოყენება და შერევა იმ მკვდარ პროდუქტთან, ხო? ახლა სიტყვაზე ტექნოლოგიურად რამდენ პროცენტს ურევენ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ირანული პასტა რომ ნახევარს აღემატება, ეგ ახლა ორჯერ ორი 4-ია და 9-ია ეს ამბავი, ასე რომ იქნება. არც რძის ხნილზე გვაქვს ავალა უკეთესი მდგომარეობა, ანალოგიური არის. მოდის იმპორტირებული მდარე ხარისხის და თაობები იზრდება რძის პროდუქტებზე და კარგი იქნება, რომ თუ გვინდა ჯამთელი ჯანსაღი მომავალი, უნდა მივხედოთ ნოლიდან, ხო? ახალშობილები, პატარა ბავშვები, ბაღები, ბაღებში ბავშვები რა სჭამენ? რძის პროდუქტებს ჭამონ, ქართული ნაღდი ნატურალური, რაც არის, რომ ყავდეს წლების მერე ჯამთელი. ამ მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოებაში ცნობიერების ამაღლებაც, იმიტომ რომ სამწუხაროდ ძალიან ბევრმა ადამიანმა არ იცის რას მიირთმევს, ძალიან ბევრმა ადამიანმა არ იცის ბევრი პროდუქტის შემადგენლობა, რომელსაც იყენებს და ყიდულობს, და ყველაზე მნიშვნელოვანი პასუხისმგებლობა სწორედ იმ ადამიანებს აქვთ, ვისაც შეუძლია რომ თქვენი საქმიანობა ცოტათი მაინც გაამარტივოს და ამით ნედლირძის ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ და წინააღმდეგ შემთხვევაში განვითარება გამორიცხული არის, რაც გვაქვს და როგორც გვაქვს. ჩვენ ვიცით, რომ სიტყვაზე ანტიბიოტიკიანი რძე წარმოებაში არ უნდა გაუშვათ, ვიცით რამდენი ხანი ბოლო ანტიბიოტიკის მოხმარებიდან რამდენი დღე უნდა დაუბრაკოთ ის რძე და არ უნდა ჩავასხათ ტანკში და არ უნდა გავატანოთ მწარმოებელს. რადგან ჩვენ ვიცავთ ასეთ ყველაფერს და ვცდილობთ, რომ ფეხი აუწყოთ ამ ყველაფერს, ამისთვის გვჭირდება, რომ განვითარდეთ შემდეგი ნაბიჯები, რომ გადავდგათ. ძალიან დიდი ფინანსური რესურსი სჭირდება ამ საქმიანობას ზოგადად. დაახლოებით რა ინვესტიცია გაქვთ ჩადებული? 2 მილიონ ნახევარი ლარი არის დახარჯული არსებული მეურნეობის დღევანდელი დღის მონაცემით, რასაც ხედავთ, გვაქვს დახარჯული.
Da ვიცი რომ გაფართოებას წაპირებთ, იმიტომ რომ აქეთ მხარეც არიელი გაქვთ და ფერმა არსებული ფერმა 300 მეწვეულ ფურზე არის გათვლილი და დღეს ფაქტურად ნახევარი არის მეურნეობაში. ეს ხომ არ არის სიტყვაზე მინდა ყველაზე მარტივია საქონლის ყიდვა, ხო? შემდეგი პროცესები. შემდეგია საკვები ბაზა გჭირდება, მარცვლოვანი კულტურები, ხო, გვაქვს ახლა ჩვენი წარმოება, მაგრამ რეალურად ბაზარზე ძვირდება. შროტი ძვირდება. Მუშახელი ძვირდება. Და თქვენ რძეს ვერ აძვირებთ, იმიტომ რომ ხელშეკრულება გაქვთ კონკრეტულ კომპანიებთან. პირობითად მაისიდან მაისამდე ან იანვრიდან იანვრამდე ერთი წლის განმავლობაში რომ და ხელშეკრულებას, რასაც გულისხმობს ხელშეკრულების რეგლამენტი, იმ რეგლამენტს მიუყვებით და ჩვენ იმის შეცვლა არ შეგვიძლია ნამდვილად. Როცა ამ თემებზე რაღაც სიუჟეტები ვნახე და რეპორტაჟები, ეს ადამიანები რა შეხედავენ პრობლემას და ასე შემდეგ, ძირითადად აი სამთავრობო უწყებიდან რაც მოვისმინე, ხარვეზები არსებობს მენეჯმენტში, ასე ამბობენ. აი როგორ ფიქრობ, არის ეს მენეჯმენტი, არასწორი მენეჯმენტისგან გამოწვეული კრიზისი თუ ხო, ყოველას ხო, სიტყვაზე შეიძლება ზოგან იყოს მენეჯმენტი. Zogan იყოს საკვები ბაზის არარსებობა, ხო? Მაგრამ ძირითადი დამღუპველი დღევანდელი მეურნეობების არის მაინც ფასები. Ну, თქვათ ერთი ფერმა მენეჯმენტის გამო დაიხურა, მეორე ფერმა, ну, საკვების გამო დაიხურა, საკვები ბაზის არწარმოების და ვერწარმოების გამო დაიხურა, მაგრამ საბოლოო ჯამში კრიზის რა ქმნის, ხო? პირობითად ერთი ფერმა თუ ყიდულობს საკვებს და არის ფერმა და აქვს კარგი მენეჯმენტი, მაგრამ არ აქვს მიწები და ყიდულობს კონკრეტულ საკვებს, რაც მეურნეობის შეიძლება. რატომ იხურება? იმიტომ იხურება, რომ ვერ ეწევა იმ ფასს, რა ფასიც დახარჯა, ხო? ძროხების გამოკვებაში. Mesmis rom fermas unda kondes miçebi, xo arts me maqs ekhla sakmarisi miçebi da ragats raodenobas ijarit viqeb rom miuqve, magram ijaritats gartul da miçebis ageba ar aris sarqalshi miçis shovna irigatsia chven kveqanashi iseti zalyan iseti sakitkhi ari rom faktiurat წარმოუდგენელია სარწყავი მიწის შოვნა. Და მე მივდივარ საბოლოო ჯამში ფინანსურ კრიზისამდე. ფინანსური კრიზისი მეურნეობაში კრახია და დამღუპველია მეურნეობის. თქვათ და იყო ფინანსური კრიზისი, თქვათ და იყო დაულაგებელი მენეჯმენტი. Რა ვქნათ იმ დაავადებებზე, იმ ინფექციურ დაავადებებზე, რომლებიც საქართველოში მძვინვარებს. Მაგალითად ბრუცელიოზი. დახურული მეურნეობები დაიხურა ბრუცელიოზის გამო, ათობით და ასობით სული მეწველი ფურები ბოინში დაიკლა იმისთვის, რომ დახურულ მეურნეობაში გაჩნდა ბრუცელიოზი. Ამხელა ფინანსური რესურსი არის ჩადებული თითოეული უშობელი 2000 ევრო საშუალო დღის, რომ ჩამოიყვანს ფერმერი და ერთ წელიწადში ბრუცელიოზი გაუჩნდება და სულადობა დასახოცია ყოლება. Თქვენ უნდა განაგურდეს ამ შემთხვევაში მაყურებელს შევახსენოთ. Კი, თლიანად ნადგურდება და იყო რა არ ვიტყვი ახლა კონკრეტულ ფერმებს, მაგრამ ჩევი მეგობრის ფერმა თითქმის თლიანი სულადობა დაიკა, მეორე მეგობრის ფერმა ძალიან ბევრი რაოდენობა, ერთი ფერმა სულ რამოდენიმე თვის თლიანად დაიხურა და აღარ ყავთ არც ერთი სული. Ანუ დაუცველები ვართ ზოგადად ფერმერები გარკვეულ საკითხების მიმართ, ანუ მე ძროხა გარეთ არ მყავს, სვისი ძროხა ფერმაში არ შემოვს, მაგრამ გარშემო ნახირია, იქით მიგრირებული საქონელი არის და ეს დაავადებები მიაქვთ და მოაქვთ, ასე ვთქვათ. Და მე სულაც შემიძლია ჩემი ფეხით შემოვიტანო, ან სხვა ფერმერმა თავის ფეხით შეიტანოს თავის ფერმაში, თუნდაც ბრუცელიოზე. ამაში გვჭირდება სახელმწიფოს დახმარება, რომ ეს ვერაგი დაავადება როგორღაც და რანაირად, რამენაირად ქვეყნებში, სადაც 80-იანი წლების მერე ბრუცელიოზი არიციან და აღარსმენიათ ამის შესახებ, ჩვენს გვინდა
რომ ჩვენს წნარად გვეძინოს ღამე, რომ აი ფერმაში ბუცელიოზი არ გაჩნდეს. ახლა მინდა ცოტა კარგამბებზეც ვისაუბროთ, იმიტომ რომ თავიდანვე აღვნიშნე, თან ცოტა მოვატყუე მაყურებელი, კარგამბავს გეტყვით, მეთქი ახალი ფერმა გაიხსნათ ხომ, მაგრამ ვიცოდი გვერდს ვერ აუვლიდით ამ პრობლემებს, იმიტომ რომ დღეს ნამდვილად არ გვაქვს სახარბიელო მდგომარეობა მეცხოველეობის მიმართულებაში, განსაკუთრებით რძის სექტორში. ჩვენ რამდენიმე წლის წინ მაყურებელს ვეტყვი, შევხვდით ერთმანეთს, მედიატორით იმყოფებოდით ესტონეთში და ვნახეთ 1000-სულიანი ფერმები არაჩვეულებრივად მოწყობილი და გამიხარდა რომ შენთან მოვედი და აი მინი ვარიანტი დამხვდა იმ ფერმების რომელიც იქ ვნახეთ. რამდენად საინტერესოა ეს საქმე როგორც ბიზნესი და დღის განმავლობაში დაახლოებით რა არის თქვენი წარმატება? Რაც შეეხება საქმიანობას, მე შემიძლია ერთი ვთქვა რომ ფერმერებად იბადებიან და ფერმერები არ ხდებიან. Ეს საქმე რომ იყოს მომგებიანი, ეს ამაში უნდა იჯდეს აუცილებლად. ძალიან შეიძლება რაღაც ადამიანმა ისწავლოს და რა თქმა უნდა ჩვენ ყოველ დღე რაღაცას ვსწავლობთ, იმიტომ რომ ეს დარგი ყოველ დღე განვითარებადი არის. Სულ სიახლეა, სულ რაღაც ჭირდება. მიდგომა სხვანაირი უნდა გუშინ თუ სხვა იყო დღეს, აი ახალია და ასე და ამართლებს, ხო? რადგან ამართლებს ჩვენ გვინა რომ წინ წავიდეთ და შესაბამისად ფეხს უწყობთ. რთულია და შრომატევადია. ძროხამ არ იცის და ვერ ეტყვი, დღეს მე ვერ მოგწველი ახალი წელია. პირობითად. ანუ ციკლი არის დიდი ჯაჭვია, რომელ ჯაჭვსაც ყოველ დღიურად როტალურად მიყვება. წინადა შემთხვევაში ერთი რგოლიც რომ ამოვარდეს, ამ ერთი რგოლის იმ დიდ ციკში ჩასმა დიდ დროს მოიცავს, დიდ დროს საჭიროებს და შესაბამისად ამ დიდი დროის კარგვა არის და შესაბამისად იხარჯება ფინანსები და შესაბამისად მოგებაც მცირდება. დღეისობით ფერმა მზად იქნება რამოდენიმე ხანში რომ მიიღოს უკვე სრულად 4 ტონარზე არსებული სულადობიდან გამომდინარე. თუმცა მთლიანად როდესაც დაიტვირთება გათვლილია დღიურად 10000 ლიტრის წარმოებისთვის. პატარა ხელშეწყობაც და მეორე მხარეც იქნება ჩვენ ფერმაში. ზურა, მე მინდა წარმატებები გისურვო ჩემი მაყურებლების სახელითაც და შემოქმედებით ჩვენ სახელითაც. ჩვენი საეთერო დრო იწურება, ამიტომ დაგემშვიდობები. მე კი ჩემს მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ დედოფლის წყაროში დაახლოებით 300-სულიანი ფერმა მოვინახულეთ. ჩვენს გადაცემას განმეორებით ნახავთ მე ვარ ფერმერის Facebook გვერდზე და ერთმანეთს შევხვდებით ზუსტად ერთ კვირაში. დროებით.